დილამშვიდობის. რა გასაოცარიც არ უნდა იყოს, ტემპერატურა ნელ-ნელა იკლებს იმის მაგივრად, რომ მოიმატოს დღეს და ახლა -1 გრადუსია, დილის 8 საათზე კი -3 გრადუსი იყო ქალაქში და როგორც ჩანს ნისლიც არის. ძალიან საინტერესოა, იკლებს ტემპერატურა და სხვათა შორის 21 დეკემბერიც გვიახლოვდება. ეგ გუშინ იასამ და მარიამმა ისაუბრეს 21 დეკემბერზე და დაანონსეს, რომ შევხვდებით. ძალიან საინტერესო. მე მაინტერესებს რა ფენომენია ეგ, როდესაც ღამე დილის უფრო სწორედ დილის 6 საათზე იყო ტემპერატურა უფრო მაღალი ვიდრე ეხლა. თუ ყოფილა ეგეთი რამე საერთოდ? არ ვიცი, სიმართლე გითხრა, მე ძალიან გაკვირვებული ვარ, იმიტომ რომ ყოველთვის ხდება ხოლმე პირიქით. გარდა იმისა, რომ 21 დეკემბერს იქნება ყველაზე გრძელი ღამე, მე ვფიქრობ, რომ მეტი არაფერი მოხდება. ვიმედოვნებ ყოველ შემთხვევაში. ან თბილისში მასიურად გაფუჭდა თერმომეტრები, არ ვიცი რასთან გვაქვს საქმე.